გადაცემის სპონსორია დეტრალექსი. გაძახებთ ქვემო კიდურებში ტკივილის სიმძიმიან შეშუპება. ფრანგული პრეპარატი დეტრალექსი. ორი ტაბლეტი დღეში სწრაფად და ეფექტურად მოგიხსნით ყველა სიმპტომს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ზანაშვილი პირობითად ჩავთვალოთ რომ მისი ცხოვრება ორ ეტაპადაა გაყოფილი. მუდამ საქმიანი და რაც მთავარია მზრუნველი. თითქოს გაცვეთილი სიტყვებია, მაგრამ ანასთვის ამ სიტყვებს დამათ მნიშვნელობას უდიდესი დატვირთვა აქვს. თუ შეიძლება მზრუნველობის ყველაზე მძიმე და სიცოცხლისთვის აუცილებელი ფორმი წარმოდგენა, ასეთია ანას ცხოვრება. ევროპა დონას ახლანდელი ხელმძღვანელი 2012 წლიდან გახდა. ევროპა დონას სათავო ოფისი იტალიაშია. ორგანიზაცია 46 ქვეყანაში ქალებისთვის, უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ქალებისთვის უდიდეს საქმეს აკეთებს. ჩვენი გადაცემის გმირი მართლაც ღირსეულად უმკლავდება ამას და ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საქმეს აკეთებს. ანა, როგორ მოხვედით აქამდე? 2012 წელს გავიკეთე გამოკვლევა და მოკლედ აღმოჩნდა, რომ მაქვს სიმსივნე, კარცინომა და მომიწია ოპერაციის გაკეთება. Ну, თავის დაზღვევის მიზნით გავიკეთე ორმხრივი რადიკალური, ანუ ორივე კერდის მოკვეთა და უმძიმესი ოპერაცია გადავიტანე. Მოკლედ, მე გადახოვებზე რომ მოვდიოდი კლინიკაში, მიწევდა პაციენტებთან, ანუ უფრო სწორედ ატირებულ პაციენტებს რო ხედავდი, რაღაცნაირად სურვილი გამიჩნდა, რომ ისულიყავდა რაღაც დამეიმედებინა. თქვენ მანამდე მედიცინასთან შეხება? Არა, უბრალოდ თვითონ ესეთი ინტერესიანი ადამიანი ვარ, რომ მიყვარს რაღაც ლიტერატურის კითხვა, ანუ სამედიცინო ლიტერატურის კითხვა და მეტნაკლებად რაღაც ჩახედული ვიყავი სიტუაციაში. თან კვანძები მქონდა წლების განმავლობაში და მინდოდა არ მინდოდა ექვსთო შეხება აკონტროლებდი და ამ ყველაფერთან ინფორმაციასაც ვიღებდი ინტერნეტის საშუალებით, ციგნების საშუალებით, ადამიანებისგან, ექიმებისგან და ну მოკლედ მეტნაკლებად ვიცოდი ეს პრობლემა. Да, უკვე როცა პაციენტებთან მომიწია მუშაობას რას ვეძახი? Ану, ერთ ადამიანს რომ მივეცი. კი, ერთ ადამიანს რომ მივეცი იმედი, მე ხშირად მიწევდა გადახოვებზე მოსვლა და მეორე ადამიანი და მეორე პაციენტი გამოჩნდა, მე მათი ახლობლები, რომლებიც ძალიან განიცდიდნენ იმას, რომ აი ვсё, ესე იგი სიმსივნე ასოცირდება სიკვდილთან და რატომღაც აღიქვამდნენ, რომ ვсё, დამთავრდა აქ ყველაფერი. Да, ცდილობდი ყოველთვის რომ ფილიყავი ფორმაში, ტკივილის მიუხედავად გაღიმებული და რომ ხედავდნენ რომ ესე ნორმალური, ისე ჩვეულებრივად სრულფასოვანი ადამიანი ვარ, მიუხედავად იმისა რომ ახაც ახალი ოპერაციები ვიყავი, რაღაცნაირად ფიქრობდნენ რომ არ მთავრდება ცხოვრება, ანუ შეიძლება კიდევ ესე იგი ჩვეულებრივად ყველაფერი გაგრძელდეს. Да, ასე აღმოჩნდი ამ ორგანიზაციაში. ანა, აი ეს სურათები, აი რაც აქ არის. აი ეს ადამიანები, სულ აი ეს ადამიანები, დიახ. დიახ და ამ ისტორიასაც მოგიყვებით, სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდები არიან, როგორც ხედავთ 23 წლის გოგო არის, რომელსაც დედა გარდაეცვალა, სულ რაღაც ერთი წელია და თვითონ მთელი წელი ამ საშინელ ტანჯვაში ვართ, ანუ ყველა ერთად, მაგრამ გავიარეთ ძალიან ღირსეულად ეს მთელი სიძნელეები და უკეთეს მომავლის იმედით ვართ. ჩვენ ეს სხვა ცოტა სხვა მიდგომა გავაკეთე, მინდა რომ გამოჩნდეს საქართველოში სხვა მიდგომა აღმოჩნდეს ან ჩვენნაირი პაციენტების მიმართ. ძირითადი რაც არის რომ ანუ ცხოვრება არ მთავრდება, მიუხედავთ იმისა რომ კერძის მოკვეთა ქალისთვის ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია და ნუ მე ეს ქიმიოთერაპიაზე თმების დაცონა კიდე უფრო დიდი ტრაგედია და ცუდად ხდებია.
აი ამის მიუხედავად მინდა რომ რაღაცა უფრო პოზიტიური, უფრო ცოცხალი მოძრაობა ქონდეთ ამ გოგოებს და სხვათა შორის იმედენად ციცოცხლის სავსეები არიან. აი ეს თამარის შემთხვევაც თუნდაც ხო, მყავს ნინი, რომელიც არის 20 წარი გოგო, აი ზუსტად ეს ნინი 4 შვილის დედა, რომელიც არის ძალიან ახალგაზრდა და პირველად რომ მივედი რომ უნდა მენუგეშებინა ნინი, რომ მეთქვა რომ აი ჩემნაირი ოპერაცია გაქვს გაკეთებული, აი შემხედე მე ნორმალ ურად ვარ, შენს ყველაფერი კარგად გექნება. არ დამავიწყდება არასოდეს, სულ ვიმეორებ ამას, მისი თვალები. ანა, ისე მიყვარს სიცოცხლე, რომ ყველაფერს გავაკეთებ, მაქსიმალურად ვიბრძოლებ, რომ მე ვიცოცხლო ჩემი შვილებისთვის. მართლაც, აი, დაამარცხა, ძალიან მაგარი გოგოა, საოცარი აქტიური ადამიანია და ასეთი აქტიური გოგოები მყავს, სამი შვილის დედა. 40 წლის ქალბატონი, რომელიც იაშვილის კლინიკაში მუშაობს, ლეიკემიამ ბავშვებთან. აი უმძიმესი, აი რას უყურებს მთელი ცხოვრება ხო, მაგრამ არის გმირი, იმიტომ რომ პოდიუმზე იყვნენ ეს ორი გოგო, სხვებიც იყვნენ, მაგრამ ეს ორი გოგო ქიმიოთერაპიის დროს. ანა, როდის შეიცვალა თქვენი ცხოვრება რადიკალურად? ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა ამ ორგანიზაციაში მოხვედრის მერე. ეს რომელი წელი იყო? ეს არის 2012 წელი. და ეს არის ამის ისტორიასაც გეტყვით, ეს არის ის 23 წლის გოგო, რო გეუბნებოდით საღან და უკვე ქიმიოთერაპიის გაკეთების, კი, ქიმიოთერაპიას აქ პარიკით არის. ქიმიოთერაპიის გაკეთების დროს, ანუ თავისმა ძმამ გადაიპარსა თავი. კი, ასე ვთქვათ, სოლიდარობა გამოუცხადა. რას ემსახურება ევროპადონა? ევროპადონა არის პაციენტთა ორგანიზაცია. ისე საერთაშორისო ორგანიზაცია, 20 წლის იუბილე ექნება ახლა ამ წელს. და 56 ქვეყანაში ყავს წარმომადგენლობა. Ну, ერთ-ერთი ჩვენ ვართ 2006 წლიდან, ჩვენ ვართ საქართველოში და ვემსახურებით პაციენტთა ინტერესებს. ჩვენ ვართ პაციენტები პაციენტებისთვის. Ану, მე ჩემი გამოცდილებით, იგივე თამარი მერე თავისი გამოცდილებით, ასე ვდგავართ ერთმანეთს გვერდში, რომ შევომსუბუქოთ, ერთმანეთს პოზიტივი უნდა ვაჩუქოთ. ერთმანეთს რაღაცნაირად გავულამაზოთ ცხოვრება. სინამდვილეში ხო, აი დიდი პაპკა მაქვს სავსე, საქაღალდე მაქვს სავსე, ამ მოთხოვნებით მთელი ზაფხული მართლა ვირბინე იმის გულისთვის, რომ ამ გოგოებს, რომელსაც ჰერცეპტინი ჭირდებათ, ჰერცეპტინი, ანუ ძალიან ძვირადღირებული, რომ დაფინანსებები მომეპოვებინა, რაღაცით მაინც მინდა რომ დავეხმარო. სხვა არაფერი არ შემიძლია, ნუ ეს რომ მორალურად დაუდგე, გავამხნევო, რაღაც აუხსნა, გამოცდილება გაუზიარო. ესეც გოგოებს ერთად რო იკრიბებიან, ისეთი საყვარელი პროცესია, ერთმანეთს უზიარებენ, ვის რა, როგორ კი, აუცილებლად და ისე აიმედებენ ერთმანეთს, რომ აი, არ ვიცი, აი თითოეული ადამიანის ამ პაციენტის ცხოვრებით გვიწევს ცხოვრება, იმიტომ რომ დღეს ამას უჭირს ხვალ, იმისთვის იქნება რომ დაუდგეთ გვერდში და ეს არის მთელი ჩვენი ორგანიზაციის არსი. ოქტომბერი არის გამოცხადებული. კი. თუდუსკიბოსთან ბრძოლის თვე არის ზოგადად მთელ მსოფლიოში. აი ეხლა იმზადებით რამე, ან რაღაცა დაფინანსებას გაძლევთ, ან ვინმე არავინ არ გო, აი ზუსტად ეს არის, რომ სპონსორის მოძიება საქართველოს სამწუხაროდ ძალიან ჭირს. ვიხმარებ, მეხმარებიან ძალიან აქტიურად, მეხმარებიან იგივე ნატო მეტონიძე, თამთა დემურიშვილი, რომელიც არაერთი ღონისძიება გავაკეთებინა, იგივე ანი მიროტაძე დეპუტატი, რომელიც ფაქტიურად ყოველთვის დამირეკავს და მკითხულობს, ანა რა ხდება, როგორ არის, აი ძალიან ბევრი გოგოების დაფინანსებებში. კი, ვიცი და ეს არის, ეხლაც ვაპირე პარლამენტში წავიდე ანისთან შეხვედრაზე. მე მინდა ვთხოვო, რომ ერთხელ კიდევ გადაიღოს სურათები, რომ აი როგორ ადამიანებზია საუბარი და იქნება როგორმე დავეხმაროთ ადამიანებს. კი, საზოგადოება თუ არ დაგვედგა გვერდში, არ აქვს სახელმწიფოს ამის რესურსი, ამდენის ძალიან ძვირადღირებული, ფაქტორად თვითონ სჭირდება 100,000 ამის მკურნალობა. რა თქმა უნდა, ამ თანხების მოძიება რთულია. მომავალი დედები არიან, ზოგი უკვე და კი. Ну, აი 23 წელს გოგო ამან ახლა უნდა დაიწყოს ცხოვრება. ზუსტად გუშინ ერთ-ერთი ნაცნობი მირეკავს და მეუბნება, რომ მის რძალს აქვს ეს პრობლემა.
თვეებია, ვიცი რომ აქვს ეს პრობლემა, მაგრამ მალავს. Ну, ადამიანია ესეთი და რატომაც ეს სტიგმა საქართველოში, ну, სიმსივნიანია, კიბოთი, ну, რითი გამსხოვდები, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, არაფერს მე აქ განსაკუთრებულს ვერ ხედავ, ჩვეულებრივი გოგოები არიან სიცოცხლისავზე და პირიქით მეცაც ვიტყვი, რომ უფრო მეტად ვიცით სიცოცხლის და ცხოვრების ფასი, ვიდრე ჩვეულებრივ ანუ ჯამთელ მდგომარეობაში სიმსივნამდებით. ბრძოლასთან პირველი ნიშანწყალი არის, რომ ეს უნდა თქვა ხმამაღლა. კი, და უნდა იცოდე რასთან გაქვს საქმე, როცა მალა შესაბამისად არც ინფორმაცია გაქვს ის რას უნდა ებრძოლო, რა თქმა უნდა, უნდა იცოდეს ადამიანმა რასთან უწევს შეხება. და მით უმეტეს როცა რო დამალა, მე ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდა, რომ ძალიან გართულებული იქ, მოკლედ ერთ სიტყვით, მკურნალობაც და ყველაფერიც არის დაგვიანებული. მოგესალმებით, ჩვენი გადაცემის გმირი არის ანა, ევროპა დონას ხელმძღვანელი, ორგანიზაცია ევროპა დონას ხელმძღვანელი, მაგრამ ახლა ჩვენ ვიმყოფებით პარლამენტში. და ახლა აღიხსნით, რატომ და რისთვის ვიმყოფებით აქ? აი, რა ურთიერთობა გაქვს ანისთან, ანასთან და საერთოდ ამ ორგანიზაციასთან? ხო, ცოტა ისეთი მეგობრული ჩამომიყარიდა ამ ხნის განმავლობაში და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი კარგი საქმე, რომელსაც ვაკეთებ ხა ეგ არის, თუ შევიძლია, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ძალიან სჭირდება ჩვენი დახმარება, გულისხმობ, ბატონო, ცოლებსაც აქვთ ცოტა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები. ან ამ კუთხით გავიცანე, ამ პრობლემით მოვიდა ჩვენთან, არ ვიცნობით ერთმანეთს. აი, სულ რაღაც ცოტა შემთხვევითაც მოხდა ჩვენი გაცნობა და მგონია, რომ უკვე დიდი ხანია ვიცნობ და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი უკვე ჩაფი ადამიანია, იმიტომ რომ ჯერ ერთი თვითონ კარგად იცის ეს რას ნიშნავს და მერე ამ ძალიან რთულ საკითხში იმდენად აშკაცურად დგას და ისე ეხმარება ამ ქალბატონებს, რომ ხანდახან ვფიქრია ხოლმე, რომ საიდან აქვს ამ ადამიანს ამდენი გამძლეობა, ამდენი ენერგია, ამდენი სროლში აი თავშეკავება, რომ თქვა აი ამ ძალიან მძიმე ემოციას ესე გაუძლოს. არ ვიცი, ხანდახან როცა შევძლებ ხოლმე და როცა რაიმე შემიძლია, ვეხმარები თავი და ბოლო ეს არის და ვფიქრობ, რომ ცოტა მეტი მაქვს გასაკეთებელი და ცოტა უფრო სხვანაირად უნდა შევხედოთ ჩვენ ამ პრობლემას, ცოტა უფრო ყურადღებით და ცოტა გლობალურად, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანის გვერდით დგომა არ არის საკმარისი არა და ეს ქალბატონები ჩვენგან იმდენ რამეს ელოდებიან, იმიტომ რომ ისინი ყოველდღე იბრძვიან სიცოცხლისთვის, ძალიან ძნელია როცა ადამიანი იბრძვის სიცოცხლისთვის და მას ცოტა მხარდამჭერი ყავს, რომელზე ვფიქრობ, რომ აი რაც შემიძლება ვიყო მოთქვეებით, რომ არასოდეს არ იგრძნობ თავი, რომ მათ რამე ყურადღებობის გამოშენება, მათი ჯანმრთელობა, მათი სიცოცხლე დასრულდეს და არ ვიცი, რამდენად შემიძლია ხოლმე, არ ვიცი, ხან გამომდის, ხან არ გამომდის, უფრო მეტიც მინდა მაგრამ აი არ ვიცი. მე როცა ვკითხე ამას, რომ თუ გეხმარებათ ამ ორგანიზაციას, დახმარებას თუ გიწევს, რომ სულორადული ადამიანი თქვა, არა ორგანიზაცია და ერთ-ერთი შენი ბაღი და ამიტომ მეგრევე გამომიხეცი შენთან და პირველი შენ გახსენა რა და მე მინდა მათ სახელით მადლობა გითხრა, რომ მართლა ძალიან დახმარება ჭირდება ამ ხალხს და ჩვენ ერთ-ერთმა პაციენტმა ესეთი სიტყვები თქვა იქ, როცა ვიღებით, რომ აი გვეხმარება ანუ ევროპაზე, გვეხმარება ნატო მეტონიძე და ამ დროს კაცების საზრდო და აღნიშნა რომ საზრდოა და მე თავი ჩავღუნე. საფხარც კაცების საზრდო როგორ ჭირდება და და არ ვიცი, იქნება ამ გადაცემამ რაღაცა რეზონანსი მაინც მოახდინოს, ცოტა მაინც რომ იქნება რაღაცა დაიწყოს და მამაკაცებო და კიდევ ერთხელ მამაკაცებო, დავეხმაროთ ამ ადამიანებს, მათ ზენი არიან ჩვენი დედები, შვილები და ასე შემდეგ. დები. ადამიანები, რომლებიც ყოველდღე იბრძვიან სიცოცხლისთვის, ძალიან მაგარია. რამდენიმე ისეთი პატარა ვნახე, ისეთი პატარა გოგო ვნახე ამ პრობლემის წინაშე, რომ აი წამოდი და ფიქრობდი მერე, რომ აი ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ აი ყველაფერი უნდა გააკეთო ამ ადამიანებმა, არ დაკარგონ მიწმენა, იმიტომ რომ აი
ყველაზე არ ვიტყვი არც ახალს არც გვარს, მაგრამ ასაკი იწყება ძალიან ქვედა ზღვარი არის ძალიან დაბალია, 20 წლიდან 22-23 ანას ყავს ასეთი ადამიანები, ვინც ითხოვენ ჩვენგან დახმარებას და ეს ადამიანები ყოველდღე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ, თუ ჩვენ მივდივართ სამსახურში, მივდივართ აკეთებთ რაღაცას ოჯახში და ასე შემდეგ, ეს ადამიანები ამ ყველაფრის გარდა ყოველდღე ბრძვიან საკუთარი სიცოცხლის შენარჩუნებისთვის და დამეწმოთ, ისეთი მძიმეა ეს თემა, იმდენად რთულია, რომ მთელი საზოგადოების ჩართვა არის ამისთვის საჭირო. რამდენიმე პროექტი მახსენდება, როცა ჩვენ აი ესეთი აქტუალური გახდა პრობლემა და საზოგადოება დაირაზმა და რაღაცები დავამარცხეთ. ესიც არის ის საკითხი, როცა თუ იქნება საზოგადოების ჩართულობა მაღალი, ჩვენ შევხედოთ, რომ ამ ქალბატონებს არამხოლოდ იმედი დაუბრუნოთ, არამედ მიეცათ შანსი, რომ იყვნენ დიდხანს ჩვენს გვერდით. გეტყვით, როგორ ხდება? მოდის ანაჩენთან, ან თქვათ, ანტყობინებს, რომ არის კონკრეტული პრობლემა. მე რასაკვირველია ვიწყებ უკვე გადასამართებას, ანუ მივდივარ რეკავ ჯანდაცვის სამინისტროში, ცალკე მერიაში, ცალკე დომში სამინისტროს პროგრამები არის და ამ ადამიანებს ვაწვდი ამ ინფორმაციას და თანხდებით ხშირ შემთხვევაში იმაზე, რომ აუცილებლად უნდა დავეხმაროთ და ხშირ შემთხვევაში მართლა გამოგვიდა და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ადამიანებს, არ ყოფილა, აი მე იმედ გაცრუებული არ დარჩენილ ვარ არცერთ შემთხვევაში, შეიძლება უფრო მეტია საჭირო და ამდენი არ შეგვიძლია, მაგრამ ის რომ ვინმე რამეზე დახმარებაზე მითხრას უარი, ასეთი შემთხვევა არ მქონია, ამიტომ ქალბატონებს უნდა უთხრა, რომ მარტო ანიმიროტაზე როგორ დაეხმარება, ვერაფერს ვერ გააკეთებს. ჩემს გვერდით არიან ის ადამიანები, ვინც მე იღებენ გადაწყვეტილებებს, რომ როგორღაც დახმარება გაიცეს ამ ადამიანებს, რომ მოხდეს მათი სიცოცხლე შენარჩუნება. ანიმიროტაზე ჩვენი გადაცემის გმირი იყო. ანი ახლანდელი ჩვენი გადაცემის გმირი არის. ეს ორი ქალბატონი ერთმანეთს დაუკავშირდნენ, ასე ვთქვათ, სიცოცხლის გადარჩენა ქალებისათვის. მე მინდა მოგმართო მაყურებლებს, არა მარტო მე. ანიც მოგმართავენ თქვენ, რომ დავეხმაროთ ამ ადამიანებს, გადავარჩინოთ ჩვენი დედები, გადავარჩინოთ ჩვენი დები. ჩვენ გადაცემას ჰქვია ბიზნესი მაღალ ქუსლებზე. ბიზნესმენებო, ძალიან გთხოვთ, დავეხმაროთ ამ ადამიანებს, ისინი არიან ჩვენი დები, დედები, შვილები და ასე შემდეგ. დადეთით სიცოცხლის გვერდით. მე მინდა, რომ გაჩერებული მეტი იყოს ამ საქმეში ჩართული, გაჩერებული მეტი მეკავშირე ყავდეს, იმიტომ რომ ჩათვალეთ, რომ თითოეული ადამიანის თანადგომა არის ერთი გადარჩენილი სიცოცხლე. წარმოიდგინეთ, რამდენი სიცოცხლე გადარჩება ამით. იმიტომ რომ შესაძლოა ვერ დაეხმარო ფინანსურად, შესაძლოა ვთქვათ, მეტი შესაძლებლობა არ ქონდეს, მაგრამ თანადგომაც იმდენად მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის, რომ ჩათვალეთ, რომ ამით აკეთებთ იმ ხელასაქმნეს. აი, ვერც წარმოიდგინეთ იმ ხელას იკეთეს, აკეთებთ ამ ადამიანების თანადგომით. მინდა მიგიწოდოთ, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად, მოდით ერთად გადავარჩინოთ სიცოცხლე. გადაცემის სპონსორია დეტრალექსი. გაძახებთ ქვემო კიდურებში ტკივილის სიმძიმე ან შეშუპება. ფრანგული პრეპარატი დეტრალექსი. ორი ტაბლეტი დღეში სწრაფად და ეფექტურად მოგიხსნით ყველა სიმპტომს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ნატო, შენ როგორ მოხდი ამ ევროპატონაში? ანა შენი მეგობარია? ანა გავიხსენეთ, ანა გავიცანი შემთხვევით ერთ-ერთ გადაცემაში. არც მახსოვს როგორ, მაგრამ მახსოვს, რომ ტელევიზიაში გავეცანი და ისაუბრობდა თავისი ორგანიზაციის პრობლემებზე, რაღაც აკითხებს და მე ძალიან მომინდა, რომ რაღაცა ჩემი წვლილი შემეტანა ამ კეთილ საქმეში, რომელსაც ეს ქალბატონი აკეთებს და რაღაცნაირად ვცდილობ, რაც შემიძლია, იმით დავეხმარო ამ ორგანიზაციას, იმიტომ რომ მგონია, რომ ის საქმე, ის იკეთე, რაც ამ ორგანიზაციაში კეთდება და რასაც ანა აკეთებს, ამას არც წონა აქვს, არც შეფასება, ჩემთვის შეუძლებელია, აი როგორ უნდა შევაფასო ამ ადამიანის შრომა, თავდადება, განცდა. ძალიან იშვიათად შეგხვდება დღევანდელ რეალობაში ასეთი თანაგრძნობა, რომელიც ამ ადამიანს გააჩნია. აი არ ვიცი როგორ აღწერო მისი სიკეთე. რამდენი ხანია, რაც სულ რამდენიმე თვეა, რაც მე და ანა ვიცნობთ ერთმანეთს. რაღაც ანას მეშობით მე მაქვს გამაჩნია ინფორმაცია ამ ადამიანების, ამ პაციენტების შესახებ.
რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ დახმარებას, ყურადღებას, იმის გამო, რომ ჩვენი ქვეყანა არ არის ისეთი აწყობილი, როგორც ჩვენ გვინდა, ისე ეხმარებოდნენ ესეთ გაჭირებულ პაციენტებს, ამის საშუალება არ არის და ხშირად ცოტა უყურადღებოდ რჩებიან ასეთი ონკოდაავადებულები. მე მგონია, რომ ეს ის ორგანიზაცია, რომელიც აძლევს ტონს. არის სამაგალითო ორგანიზაცია, ანა თვითონ სამაგალითო ადამიანი. როგორ უნდა გიყვარდეს პაციენტი, როგორ უნდა განიცდიდე მის გაჭირვებას და როგორ შეგიძლია არაფრისგან გააკეთო ძალიან დიდი სიკეთე. ცარიელი ხელებით. ამას არც დაფინანსება აქვს ამ ორგანიზაციას და არანაირი სხვა დახმარება. ეს სრული ენთუზიაზმი, ეს არის ძალიან დიდი. ხო, არ ვიცი, მე ამას რა ვქვი, არ ვიცი. მე დარწმუნებული ვარ, პაციენტები როცა ხედავენ თქვენ ანას გვერდით, ძალიან მე ვიცნობ რამდენიმე პაციენტს, რამდენიმე პაციენტის ისტორიაც ვიცი. ესენი არიან იმიტომ არა, რომ ანას პაციენტები არიან, ესენი არიან მართლა განსაკუთრებული ადამიანები. აი უთმოთაც კი, რომელი ფოტოებიც თქვენ დღეს გადაიღეთ, ესენი არიან გამორჩეულად ლამაზი ადამიანები, იმიტომ რომ ისინი იბრძვიან სიცოცხლისთვის. და მერძობელი არიან. ეს კიდევ სხვა სილამაზეა, ეს კიდევ სხვა სიძლიერეა. და საერთოდ სხვა ნიჭია. მე მგონი, ეს ის არის, რომ ადამიანს განსაცდელი ეძლევა, იმდენი რამდენის გადატანაც თვითონ შეუძლია. ეს ამას ადასტურებენ ეს ქალები და კიდე უფრო ლამაზები, კიდე უფრო მიმზიდველები და სხვებისთვის სამაგალითოები არიან. მე მინდა წარმატება, მე უგუსურო და გისურვებ. და მე მინდა ყველა ადამიანს თქვენი ტელევიზიის საშუალებით და თქვენი ეკრანის საშუალებით მაპატიეთ, რომ ასე მოგმართოთ, მაგრამ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა, დავეხმაროთ ამ ადამიანებს, გავხადოთ უფრო პოპულარული ეს ორგანიზაცია, იმიტომ რომ ესენი ცოტა თავმდაბლები არიან და ამიტომ არიან ასეთი არაპოპულარულები ჯერჯერობით, მაგრამ მე მინდა უსურო, რომ ამ ორგანიზაციას რაც შეიძლება ნაკლები პაციენტი ყავდეს, მაგრამ ადამიანებისგან მოვითხოვ მეტ ყურადღებას. ვისაც საშუალება აქვს ფინანსურად დაეხმაროს ამ ორგანიზაციას, ჩემი უმორჩილესი თხოვნაა, რომ დავეხმაროთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები იბრძვიან სიცოცხლისთვის, იმისთვის, რომ გაზარდონ შვილები და ყავდეთ სრულყოფილი დედები. და არიან დედები, რაც თავარია. კი, და იქნებიან აუცილებლად, ეჭვი არ მეპარება. დიდი მადლობა. არაფრის, პირიქით, თქვენ დიდი მადლობა. თეა, მინდა გითხო ანას მნიშვნელობა პირადად თქვენ ცხოვრებაში და ამ ორგანიზაციაში. მე ახალი წევრი ვარ ამ ორგანიზაციის. ახალი გადატანილი მე ქვს ეს ყველაფერი. 26 მარტს გავიკეთე ოპერაცია, მკერდი სიმსივნე დამიდგინდა, ჩემთან პარალელურად იყო ორსულობა. ძალიან დიდი სტრესი გადავიტანე, ასეც ქვია. და ძალიან სერიოზულ დეპრესიაში ვიყავ, იმიტომ რომ ყველაფერი ისე უცებ განვითარდა ჩემს თავს, რომ გააზრებაც ვერ მოვასწარი. მოხდა მერე ისე, რომ მე მოვედი ცოტა ხნის უკან, დაახლოებით თვენახრევირის უკან ამ ორგანიზაციაში და სულ სხვანაირად წარიმართა ჩემი ცხოვრება. მე მივხვდი იმას, რომ მე უნდა ვიცხოვრო, მე უნდა ვიყო ხალისიანი, მე უნდა მქონდეს ცხოვრების აზრი. და ამ ყველაფრამდე მიმიყვანა სიმართლე, რომ გითხრათ ქალბატონმა ანა. ჩემ ცხოვრებაში რადიკალურად შეიცვალა ძალიან ბევრი რამე ამ მოკლეს ვადაში. და ჩემ თავს ვუთხარი, რომ არ ღირს ეს დეპრესია, არ ღირს ეს უკანსვლა და შენ უნდა შეძლო ის, რომ გააკეთო ყველაფერი შენი ოჯახისთვის, შენი შვილებისთვის და შენი ახლობლებისთვის, რომლებიც აი მართლა ძალიან მიდგანან გვერდში, რასაც ქვია. და ეს ყველაფერი გააკეთა ქალბატონმა ანამ. დიახ, თქვენ ფაქტიურად უპასუხეთ უკვე ამ კითხვას, მაგრამ მაინც მინდა შეგეკითხოთ, რომ რა საქმეობდი ანა, თამარი, აი ყველა არიან ძალიან ხალისიანები და თქვენ ცოტა მოწყენილი ხართ. რატო? ხო, მე ვიყავი თავის დროზე ძალიან ხალისიანიც, აქტიურიც, ენერგიულიც, მაგრამ ეს ყველაფერი დაიკარგა ამ დაავადების გაგებასთან ერთად. მითუმეტ ეს დაავადების გაგებასთან ერთად ჩემთან მე ვიყავი 4 თვის ფეხბურთზე და მომიწია, ну, ამ ბავშვთან განშორება. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ერთდროულად გავიგე ის, რომ ვთქვათ, ჩემი შვილი იყო როგორი მოძრავი, ხოზე შევედი, ცოცხალი, ყველაფერი და პარალელურად გავიგე ჩემი განაჩენი იმავე კაბინეტში. და მე მომიწია ამ გადაწყვეტილების მიღება, ნუ როგორ მოქცეულიყავი ამერჩია საკუთარი სიცოცხლე თუ საკუთარი შვილის. ნუ
დღემდე დამდევს ეს საჭრილი, რასაც ქვია ტრაგედია და ამიტომ ვცდილობ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, მაგრამ მაინც მიჭერს. ალბათ იმიტომ. კი, გადავლახ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქავატნიანე ძალიან მეხმარება ამ ყველაფერში. ის კი არა, მე ხუთე ქიმიის მერე ძალიან ცუდად ვიყავი და მეექვსე ქიმიას ვეღარ ვიკეთებდი უბრალოდ. ძალიან გამიჭერდა და ერთადერთი, ვინც ამაზე დამითანხმა და გადაწყვეტილებაში ამეხმარა, ეს იყო ქავატონიანა, რომელიც ჩემი ჯანმრთელობა კიდევ ერთხელ დავაყენა ფეხზე და უფრო მოძლიერდა. ქავატონიანა, მოგზანით, თქვენ რაღაც თქმა მინდოდა, დაგზანდით? თიასთან დაკავშირებით მინდოდა. ანუ ერთ-ერთ ღონისძიებაზე მოვიდა თია და გაგვეცნო და პრინციპში ამიხსნა მერე თავისი გასაჭირი, როგორ იყო, რა იყო და ნუ წავდი ჩვენი ურთიერთობა. ხვდებოდი, გრძნობდი, როგორც უმეტეს პაციენტებს ძალიან დიდი დეპრესია ჰქონდა. საერთოდ იშვიათია ესეთ ხალისები, როგორც თამარია და როგორც მინია და როგორც ზოგზოგი ერთები და მივხვდი, რომ ესეთი ცოტა მეტი სამუშაო იყო ადამიანთან, რომ უფრო რაღაცნაირად მომებრუნებინა. Да, მე მგონია რომ შევძელი როგორია თვითონ წამომყვა ამ სიტუაციაზე, რომ გაიკეთა კიდევაც ქიმია, იმიტომ რომ კურსის დაუსრულებლობა ახლა ონკოლოგიურ პაციენტს ნამდვილად არ შეიძლება და თვლი რომ რაღაცნაირად ის იყო წარმატებული შეხვედრა იყო ამეთი და საოცარი ის აქვს უნიჭიერესია, ლამაზეს ნაკეთობებს აკეთებს, მაჩუკა და ძალიან გული მწყდება რომ ამას ვერ გაჩვენებთ და ხელით ნამუშევრებ, მე მუშაობ მაღაზია ქემოში და იქ ხელნაკეთი ნივთები და ხა რაც უდათ ვარ ხო, ვიყავი მუშაობა რა თქმა უნდა სახში და ზუსტად ამ ქიმიოთერაპიების პერიოდში, როდესაც ეს ძლიერი ტკივილები მქონდა, ერთადერთი რითიც გადამქონდა ის იყო რომ ვიჯექითო ვაკეთებდი ხელნაკეთს ხო საყელოებს და ერთ-ერთი ვაჩკე ქალბატონ ანას კი საოცარი სამაზე იყო, ნუ არ ვიცი და უნიჭერესი ადამიანია, როგორც ხვდები ძალიან აქტიური იყო თავის დროზე და მთელი ცხოვრება ძალიან აქტიური ქალბატონი და იმეც ვიტოვებ რომ ცოტა ხანში ისევ ისეთი შემართებით და ხალისით შეუდგება ცხოვრებას და მომეხმარება სხვა პაციენტების ფეხზე დაუცილებლად. ევროპა დონეზე შესახებ მე გავიგე როგორც კი პრობლემა შევექნა ფაქტიურად პირველივე დღიდანვე, ეს არის 3 თვის წინ გავიკეთე ოპერაცია და ღმერთის წყალობით შევხვდი აი ამ ადამიანს, ანა მაზანიშვილს, ევროპა დონეზე პრეზიდენტს. პირველივე წუთიდან მეხმარება თუ ფსიქოლოგიურად თუ მატერიალურად ყველანაირად. ეს არის ადამიანი, რომელიც ხელმძღვანელობს ისეთ ორგანიზაციას, რომელიც არის ჰაერივით საჭირო ჩვენნაირი პაციენტებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. აუცილებელი საქმეა. აი რა უნდა ეცეთ კითხოთ, აი ახლა თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა რა იყო? ახლა გავდივარ ქიმიოთერაპიის კურსს, ნუ გავიკეთე ოპერაცია. და ქიმიოთერაპიის კურს გავდივარ, 6 კურსი გავიკეთე უკვე ქიმიოთერაპიის, დამჭა კიდე 4, ეს ორი გასაკეთებელი, მერე უკვე სხივური თერაპია, მერე კიდე რაღაც ქიმიოთერაპიული ამბების მიღება და ასე შემდეგ, აი ამ ეტაპზე. ანუ ექვემდებარება პროგრამას ყველაფერი კარგად. ექვემდებარება, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურ განწყობას და ზუსტად ამაში ნამდვილად, აი ზუსტად ამისთვის არის პირველი წუთებიდანვე საჭირო ეს ადამიანები. და მიუხედავად იმისა, რომ მე პროფესიით ექიმი ვარ, დედას ეს პრობლემა ქონდა, რაც მე ახლა მაგდა სამწუხაროდ გარდაიცვალა. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მე მეგონა ინფორმაცია მქონდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, თუმცა ინფორმაციულ ვაკუუმში ყოფილვარ და ამაში იმედენად დიდი დრო მიდის ამის გაკვირვაში და იმედენად რთულია. ზუსტად ანა მაზანიშვილი არის ადამიანი, ვინც ამ ყველაფერს ფლობს ძალიან დიდ ინფორმაციას და ზამზარეულს გაწვდის ყველაფერს და ძალიან გიადვილებს შემდგომ ეტაპზე რა უნდა გააკეთო და რა მიმართულებით უნდა წახვიდე. ამ ყველაფერს ეს აადვილებს. ეს არის ხოგეობნებთ კიდევ ერთხელ ხაერვით საჭირო ორგანიზაცია და ადამიანი ჩვენარი პაციენტებისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, სულ რაღაცა 5 დღის წინ გაიკეთეთ გადასხმა, ხო? 3 დღის წინ გავიკეთე მე 6 ექიმე და ყოველ დღე ვიკეთებ გადასხმებს კიდე რა. აი არაჩვეულებრივად გამონებული. აჩვენებულია რომ ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა. ეჭვიც არ მეპარება ესე უნდა იყოს. შემართებით.
აი ამ დანარჩენ ადამიან პაციენტებთან თუ გაქვთ ურთიერთობა თუ მეგობრობთ? დიახ, მაქვს ურთიერთობა, აი ანასგან გამომდინარე ხვდებით ხოლმე ერთმანეთს და აი ზუსტად ამ ორგანიზაციის გამო მე გამიჩნდა სურვილი, რომ როგორც კი ფეხზე დავდგები და ეხლაც თუ კი რამე შემიძლია მთელი ჩემი სიცოცხლე მოვახმარო დახმარება ესეთი ადამიანებისთვის, თუ კი რამის საშუალება მექნება. დამერწმუნეთ, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება მატერიალური, მორალური, ფსიქოლოგიური, ელემენტარულად ერთი წინადადება რო უთხრა ადამიანს დამამშვიდებელი გამო. არ აქვს მნიშვნელობა, როგორ დავდგები ადამიანს გვერდით. ჩემი მისია იქნება გავაკეთო თუნდაც იმის მიასედი, რასაც ანას აკეთებს. თამარ, რამდენი ციკლით ხარ აი ამ ორგანიზაციის წევრები, ვინც ახალ? და ანა მაზანაშვილი არის თქვენთვის ყველაფერი, ან მაგალითი? მაზანაშვილი რომ არის მაგალითი, ზუსტად იმიტომ ვარ ამ ორგანიზაციაში და ზუსტად ამიტომაც მაქვს სურვილი, რომ გავაკეთო ძალიან ბევრი და თუნდაც იმის ნახევარი, რასაც ანა აკეთებს. ყველაფერი მინდა გავაკეთო რა და ვიდგე ანას გვერდით მეც, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც საოცრად დამიდგა გვერდით მე, არა მარტო მე, ძალიან ბევრი ადამიანი და იბრძვის როგორ იცით? თითოეული თეთრისთვის, თუ რამე შეიძლება მოხდეს ფონდში, აბსოლუტურად აი ნებისმიერი, როგორ გითხრათ, აი ყველაფრისთვის იბრძვის თავისი, აი როგორ გითხრათ, თუ კი რამე ენერგია გააჩნია, მთელი ენერგიით და შემართებით, აბსოლუტურად უანგაროდ, აი ამ ყველაფერს აკეთებს აი ჩემნაირი პაციენტებისთვის. უკეთესი მაგალითი მე არ ვიცი. მე დარწმუნებული ვარ, როცა ესეთი ადამიანები არიან და ესეთი შემართებით არიან, იქ ყველაფერი კარგად იქნება და მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ პირველში. მინდა გითხრათ, შემართების 80% წამოვიდა ამ ორგანიზაციიდან და ანასგან. და ჩვენ გადაცემას ქვია ბიზნესი მაღალ ქუსლებზე და საერთოდ იშვიათად ხდება ხოლმე ქალბატონები, რომელსაც მივიდივართ, რესპონდენტები, რომელსაც ეცვათ მაღალი ქუსლები. აი თქვენ მაღალ ქუსლებზე და ძალიან გამიხარდა. მინდა გითხრათ, რომ მაღალი ქუსლები ჩემთვის არის ისეთი კომფორტული, მე დაბლებზე უფრო მიჭირს სიარული. მაღალი ქუსლი არის ჩემთვის. სულ მაღლა და მაღლა. და ბიზნესაც არ დავიწუნებდი კიდე მაღალ ქუსლებზე. დიდი მადლობა. ანუ რას გზნობ როგორც ადამიანი? მოდი ამ სიტყვას ვიხმარ. აი ამ სუსტ არსებას, არიჟის ამ ყოველთან გამომავალ. ქონია სისუსტის მომენტებიც. რეალურად, ნუ ვთვლი რომ მაინც ძლიერი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ცუდზე ფიქრს საერთოდ ვცდილობ რომ არ გავიღო თავში და მაქსიმალურად იგნორს უკეთებ ხოლმე შეძლების დაგვარად. მაგრამ ნუ აი ბევრი როცა ხშირად მთელი ზაფხული მიწევდა ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში ერთი ადგილიდან მეორეზე გადაადგილება, ნუ ტრანსპორტის გარეშე კიდე ამას ვიტყვი ფეხით და ხა მქონია ის მომენტი, რომ უკვე აღარც ფიზიკურად შემეძლო, ფსიქოლოგიურადაც ხვდები, რომ უკვე ამოვწურე ჩემი რესურსი და აი ეს სისუსტის მომენტი და თვალები რომ დამეხუჭია, ან სისუსტის მომენტში ხვდები, რომ მახსენდება ის პატირებული ხმარო სიცოცხლე უნდა, ის თვალები რომ სიცოცხლე უნდა და ვიცი რომ ვერ მივცემ ჩვენ თავს მოდუნების უფლებას და ანუ ეს ის დიდი პასუხისმგებლობა მაქვს ზოგადად ადამიანების წინაშე, რადგან კი ვინც ამ ორგანიზაციაშია გაწევრიანებული, ბევრი ადამიანია საერთოდ გარეშე და ასე ნაცნობებით რომ გაკითხვით მოსულა ჩემამდე, მაგრამ მე ვიცი რომ ამ ადამიანებისთვის მაქვს იმის ძალა, რომ ამ ადამიანებისთვის რაღაც პატარა, მცირედი, მაგრამ მაინც უნდა გავაკეთო და შევძლებ რომ გავაკეთო. აუ Thank you.
გადაცემის სპონსორია დეტრალექსი. გადუხებთ ქვემო კიდურებში ტკივილის სიმძიმე ან შეშუპება. ფრანგული პრეპარატი დეტრალექსი. ორი ტაბლეტი დღეში სწრაფად და ეფექტურად მოგიხსნით ყველა სიმპტომს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.